გამარჯობათ ხალხო, ეხლა ვარ მესტიაში, აეროდრომზე, რომელიც არის აღჭურვილი 1 კილომეტრიანი ასაფრენ-დასაფრენი ბილიკით და ეს აეროდრომი მგზავრობის დროს თბილისიდან მესტიამდე ამცირებს 10 საათიდან 40 წუთამდე. და გასაგებია, რომ ასეთ სიტუაციაში აეროდრომმა დიდი ბიძგი მისცა მესტიას განვითარების, როგორც ინვესტიციის თვალსაზრისით, ასევე ტურიზმის თვალსაზრისით. ასეთ აეროდრომს სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს საგანგებო სიტუაციების შემთხვევაში, როგორც არის წყალდიდობები, ზვავის ჩამოწოლა, თითოვლიანობა, ტყეების ხანძრები და ასე შემდეგ. ბევრი ადამიანის სიცოცხლეა გადარჩენილი ამ აეროდრომის საშუალებით. ამიტომ ჩვენი ქვეყნის ყველა რაიონში უნდა იყოს ესეთი აეროდრომები. მით უმეტეს, რომ დიდ დანახარჯებს ეს არ მოითხოვს, ეს არის ჩვეულებრივი ინფრასტრუქტურული ობიექტი, რომლის მშენებლობის ღირებულებაც შეფარდებადია 2-3 კილომეტრი სოფლის გზის მშენებლობის ღირებულებასთან. ამიტომ, როგორც კი ჩვენ გვექნება დიდი საზოგადოებრივი მხარდაჭერა და მოვიპოვებთ საკმარის ძალაუფლებას, ჩვენ აუცილებლად შევუწყობთ ხელს სიტუაციას, როდესაც ყველა რაიონში ჩვენს ქვეყანაში იქნება ესეთი აეროდრომი, რომ ადამიანებმა არ იწვალონ.